Yo. მე ვემსახურები კულტურას, დარწვდები მის ფარგლებს და მკიდია თუ ამას არავინ არ დამიფასებს. ვიღაცა უაზრო კრიტიკით მაინც მავსებს, როცა გავედი ფინიში, ის ახლა იკრავს თასმებს. ეს არის ანდერგრაუნდი, ეს საუნდი თუ შენს ყურებში შევიდა, მალე მოვა შემდეგი რაუნდი. ვერ დაიხსევ მისგან თავს, ის ყველაზე სპანდავს, შეჩვევი სუფთა წყლის ფანტანს, გავდივარ ფონზე. როგორც ადრე, ისე დღესაც მომყავს გონზე. მსმენელის ტვინებში ვთესავ ნამდვილი ჰიპ-ჰოპის მარცვალს და ყველანაირი მატერიალური სარგებლის გარეშე ჩემს ხალხს მივმართავ. ტელევიზორს ნუ ჩართავ, ბევრი დრომი აქვს, შევეცი შოუ-ბიზ ერთმანეთის ტრაქში დრომიალს. მე ისე ვაგრძელებ ღარიბ ქუჩებში ბოდიალს და თუ ნერვებს გიშლის ელიტა, შენც მაშინ მოდი აქ. ყველაფერი მინდა გაჩვენო და ზუსტად აგიღწერო თუ რას ემსახურება ჩემი სფერო. ტრაკიდან გამოიძრე პერო და რასაც ნახავ ტელევიზორში, ყველაფერი არ დაიჯერო. ნუ ეცდები გამაჩერო, სანამ ეს ატმოსფერო არ შეიცვლება, უნდა გავაგრძელო გზა და შეგიძლია ჩაიწერო. მე ქართულ ჰიპ-ჰოპს უსმენ, როგორც სიტყვა და ჯერო. მე ვერ ვიტან ვერც ერთ შოუს სატელევიზიო გადაცემას, რომელიც ხალხში იწვევს გემოვნების დაცემას. ამ თემას როცა ეხება საქმე, შენ ვერ შეძლებ სკანდალით ჩემი ყურადღების მოტაცებას. ვაფასებ ნიჭიერებას და ხელოვნებას და ჩემებურად გამოვხატავ მის დამი პატივისცემას. ძველებურად ქიქის ნეირი და ბასის წნევა, ჯიზა ისე ვაგრძელებს სცენაზე ხელების ქნევას. ეს არის ნამდვილი და არ გეგონოს ადვილი ამის კეთება, დიდი მანძილი მაქვს გავლილი და გადავარდილი ვარ ამ სფეროში უკვე წლებია და ვაკვირდები არტისტები როგორ ჩნდებიან და ქრებიან, მე ვრჩები და ვხედავ სხვები როგორ იყეფებიან. მე არ ვუშლი ხელს, ისინი თავად იფერფლებიან ამ ნაგვის ყუთში და რაც ვილაპარაკი ამ 3 წუთში, არ არის საკმარისი მარტო, რომ შევიდეს ყურში. ყველაფერი მინდა გაჩვენო და ზუსტად აგიღწერო თუ რას ემსახურება ჩემი სფერო. ტრაკიდან გამოიძრე პერო და რასაც ნახავ ტელევიზორში, ყველაფერი არ დაიჯერო. ნუ ეცდები გამაჩერო, სანამ ეს ატმოსფერო არ შეიცვლება, უნდა გავაგრძელო გზა და შეგიძლია ჩაიწერო. მე ქართულ ჰიპ-ჰოპს უსმენ, როგორც სიტყვა და ჯერო. ყველაფერი მინდა გაჩვენო და ზუსტად აგიღწერო თუ რას ემსახურება ჩემი სფერო. ტრაკიდან გამოიძრე პერო და რასაც ნახავ ტელევიზორში, ყველაფერი არ დაიჯერო. ნუ ეცდები გამაჩერო, სანამ ეს ატმოსფერო არ